აჭარის სახელობის თავმჯდომარეს ივანე მარჩილხაბაძეს და დავიწყებ ერთად შემდეგი პრეზიდენტების უკვე კონგრესის ჩატარება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ერთხელ აღარ შესანიშნავ ადამიანს მაგრამ და შეიძლება ის ხიბლი მაშინ გადაწყდა რომ კონგრესს უნდა ესმინა რამდენად მნიშვნელოვანია მოფიქრებული ყველა დეტალი ჩადასვის მინისტრი ეს კიდევ მნიშვნელოვანია იმითაც რომ თურქეთსა და საქართველოს რესპირაციულ ცენტრებს შორის ხდება ფორუმის სახით შეხვედრები და მომსვლელები იქნება იმსჯელებენ სხვადასხვა მიმართულებაზე განსაკუთრებით ალერგიის მიმართულება იქნება განსაკუთრებული ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ორი მიმართულება აქვს ერთის ჩვენ გვინდა რომ გარდა საზღვაო ტურიზმისა და სხვა ტურისტული მიმართულებებისა სამედიცინო ტურიზმიც განვითარდა საჭარაში. დაახლოებით 500-ზე მეტი დელეგატია, მათ შორის დაახლოებით 100-მდე თურქეთიდან და ძალიან მნიშვნელოვანი სესიებია, რომელიც ეძღვნება ასთმის, ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების, ალერგიის გავრცელების, მათ დიაგნოსტიკის, მკურნალობის თანამედროვე მეთოდებს. ჩამოსულია ძალიან კარგი 15 სპიკერი თურქეთის სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. ასევე ჩვენი წამყვანი სპეციალისტები საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და სამეცნიერო ცენტრებიდან და იმედი გვაქვს რომ ამ ორი დღის განმავლობაში იქნება ასრთა ურთიერთგაცვლა. ძალიან საჭირო არის ასეთი ვორკშოპები, კონგრესები და სემინარები ალბათ ძალიან შედეგიანი არის. უფრო სიტყვა არის, უფრო ახლო ურთიერთობა არის. გაგზელდება ამის შემდეგაც ასეთი მეგობრები. ასეთი ურთიერთობა და სიტყვა რა თქმა უნდა ამ ჩემ ვორ სამშობლოს თურქეთსა საქართველოსაც აქვს და ასეთი აურაიდან გამომდინარე ძალიან კარგი საქმეები გაგეთდება